ანა არჩვაძე გამსახურდია ცოდნე გამსახურდია საავადმყოფოში გადაყვანას ითხოვს. არჩვაძე აცხადებს, რომ რუსთავის მე-17 საშელახსრულების დაწესებულებაში იმყოფს. საქართველოს პირველი პრეზიდენტის სვიად გამსახურდიას ვაჟი უმძიმეს მდგომარეობაში იმყოფება. გამსახურდიას დედა საშელახსრულების სამკურნალო დაწესებულებას უნდობლობას უცხადებს და შვილის ციხის საავადმყოფოში მოთავსების კატეგორიული წინააღმდეგია. ადვოკატის კეთი ბექაურის ინფორმაციით კი ცოდნე გამსახურდიას სახეზე შუბლთან მარჯვენა მხარეს, ასევე თავისა და ზურგის არეში მრავლობითი დაზიანებები აღენიშნება. ქალაქის სავადმყოფოში გადაიყვანონ და უმკურნალონ ისე, როგორ რა შესაძლებლობებიც გააჩნიათ. მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ, ეხლა უნდათ მათ რომ დააბრუნონ იქ, სადაც ცოტნე გამსახურდია უმძიმეს მდგომარეობაში იმყოფებოდა. იქიდან ჯამთელი კი არა, საერთოდ ოდნავ, იქიდან მხოლოდ ნაცემები, ნაგვემები და დაავადებულები გამოვიყავთ ავადმყოფი პატიმრები.